მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გადავიღებთ ვიდეოს ქიტოსთან ერთად და დავაგემოვნებთ აი ამ პროდუქტებს, რაც აქ ჩანს. აი ენამდენა, ეს პატრაკოსულად ხო შეიძლება. ერთი რაც არის მოსაძლეველი არის ეს და ანუ არც თუ ისე უცხოა. ეს არის კრევეტების შემომაშველი, რომელიც ახლა ჩვენი მონა ანა ადგება და დაასხავს ცხელ წყალს. Dancing in a room. კარგი, მე ვერ მოვტვინე ის რომ ამას დრო ჭირდა, ამიტომ მანამდე დავაგემოვნოთ ქიტო, რასაც აირჩევს იმას. ქიტოს ყველაზე მეტად ვიცი რაც აინტერესებს. ხო და. ფასი, ჩემო მონა. პრინცი ძმის და მარილის გემოთი. ეს უბრალოდ გავწიოთ მეცა. მე უნდა გავხსნო და მაგრამ მოგეცნობა საშუალება. უსუნე ჯერ? მაიმე გიждდებით მართლა. არ იყო. მე მოყვარს. მიკროფონი გამიფუჭდა ახლა, რომ ხომ მოგასმენინებთ როგორ ამაში და Next. კიდო და ეს საჩუქარი შენ ჩემგან. ვაუ! მე ძალიან მაინტერესებს ესეთი კოლა. კოლა დაგირდა. ეს არის 0 sugar და 0 კალორია. 0.99. 99 ცენტი ეყიდა, მეგობრებო, როგორ არ მეყიდა. მოდი ეს ამჟერად შენ დააგებ. შენთვის მამინდია ეს გული. ოხ. საშინელება? არა. არა? არა. იცი რის გემო აქვს? კოლა რო ყავით არის კოფეინით. ეს თვითონ მაგის გემო აქვს. მოიცეთ. იგიაში აწერია ნო კოფეინო, მაგრამ კოფეინი არ არის. კოფეინი ნო. ნო კოფეინაც ყოფილა. მაგრამ ბოდიშით, მეგობრებო. მაგის გემო აქვს ყავის. ხან. მაგრამ ამასობაში ვაიმე ცუბი ეხლა შემოგეგდოთ. გამზადდა ამასობაში ნუდლსი და ეხლა დავაგემოვნებთ. მოდი, აჰა, ჯერ წვენი გავაჩოთ. აუ ცხარია? გასინჯერა. აუ ცხარი. არა, ცხარი. არა. და მასმევს უკოფეინოთ რაღაც კოლას ემოდა. მოდი შანსი მივცეთ უშუალოდ ნუდლს. ვაიმე, ეს მოშორე გიყავს. უშუალოდ ნუდლს მივცეთ შანსი. დანი მეიტანდი ჯიკა. ჯობდა არ მიგვეცა. იცი რის გემო აქვს? ანუ ჩიფსის ზუსტად. ჩიფსის გემო აქვს? კი. მაშინ უნდა მოგწონებოდა. ძმრის. უნდა მოგწონებოდა. ნახე სუფში ცოტა არ იყოს. მე ხო არ ეწვია. არ ჩავაბუნე უბრალოდ, თორე ან შეიძლება გასინჯო. ხო, ხო, დავიწყოთ. დადნა. ხალხი. დადნა. არ გადავდოთ. ვაიმე. შევაბუნოთ. ანი კოვზი. ნახე. ძალიან დამდნარია. მე ზოგადად ნაყინი ძალიან მიყვარს და მანგო ფლევორი. თითქმის ყველანაირი ნაყინი მაქვს განასინჯი. მე მანგოს ნაყინი არ იქნება ცოტა. არა, ძალიან კარგია. ანი მოიტანე კოვს. ეს გოგოებს დაგუტოვოთ რა. და დალიონ. კაი, შემდეგი ნაყინი იყოს ტვიქსის ნაყინი, რომელიც კარგ მდგომარეობაშია შენახული. კი, ნამდვილად კარგ მდგომარეობაშია შენახული, გატყდა. ანუ ესეთია, აუ ძალიან დადნა, რატო დადნა, არ გამომიღია ადრე? დაგვრჩა კრუასანი, ეს არის ისი პისტაციოს. ხო, პისტას კრემით. დედაჩემს ეს ვიდეო არ აჩვენოთ, რამდენი ფული დავხარჯე. რო არ იცოდეს. ჯამურად რამდენი გადავიხადე აზრზე რა ვარ, იმიტომ სხვა რაღაცებს ვიყიდე და დაითვალეთ აბა და დამიწერეთ კომენტარებში. მოდი ეს სამივე ერთად გავსინჯოთ, იმიტომ რომ ეს არ ნახეთ. Flexible. გერმანიაში. აი როგორია? გირგიბარა. აჰა, ანუ შენ ყველაზე კარგი ნაწილი. მე დამრჩა საერთოდ არაფერი. ანუ აგეთ კრემი აღარ არის. შენ მოგეწონა? მე ზოგადად ქროსანი მიყვარს და ჩემთვის შენი. აა მე შენი. მართლა მე ვერ შევჭამ. აუ, რა სუზრა. არ მომეწონა. ჟავედებო. ეს სამყოთავერობდი. 10-დან 2. ფისტის იმის გემოც არა აქვს. ფისტის. ხო, ფისტის, სწორად მithქვია. რჩა მგონი, 81 რჩა. ერთი ესეთი კრუასანის ჩიფსი. ერთი ესეთი ქოქოსის რაღაც ან ტკბილი ან აზზე რო მე ვფიქრობ რომ რა. ერთი ესეთი მოკუკული. სწორად ახეთ. აუ, ყველაფრის სახელი რატომ ავიწყდება? აი ეს რა ქვია? არა, აი ამას რა ქვია? ჩუპა-ჩუპს. აა, ჩუპა-ჩუპზე, რომელიც სავარაუდოდ ნამოვავლოთ რაღაცა. უნიტაზში. აა და ბოლოს გავსინჯავთ ამას და დარჩით ბოლომდე და გამოიწერთ ჩემი არხი. ჩა ესეთი კევი, რომელიც მოდი ეს გავსინჯოთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ვინმე გამიცხრობს. 1 3 2 1. მე ვერ გევიჭ. მგონი მომეწონა. ამასაც აქვს ზმარი სავარაუდოდ. ლიმონი აქვს. შენ ლიმონი ხო? ნახე. ლიმონი ხო? არა, ლიმონი არ ახატია. ეს თვითონ ეს სოუსი იქნება ლიმონით სავარაუდოდ. აუ რა, კი მომეწონა. კი, აი ის რო შეუძლია დავუშვათ რაღაცა იმას. და აქვე ვიტყვი რომ ისევ არ მაქვს მიკროფონი რომ ამის ხრაშვენი გაჩვენოთ კი არ და მოგასმენიოთ. გოგო. ან ტიპმა რა გააკეთა დაამუღა მე. აი ეს მომეწონა. პირველად მომეწონა ამდენ რაღაცაში. რო წახვალ საზღვარგარეთ, ივიდეთ სანამ საქართველოს შემოვა და დაგემოვნეთ. რა იქნება? აიმე. ანი მოდი. ვერ გავიგე თუ ქოქოსის კარგი ქოქოსის სუნი აქვს. ცუში გავიგე. ახალი მოგრფილი. ვაი, მოგლიჯე? მგონი უბრალოდ ქოქოსია. რომელიც ყიდა 99 ცენტი. მშვენიერი, ყველაც ვიყიდეთ თუ მომეწონა. აჰა, მოგლიჯე და აუ, როგორ არის? შეწაპილი ქოქოსია. აუ, ზო ძალიან კაია. მადლობა ოჯახს, ეს მე. ბოლოს წოვუღებ. აქ რა ჯიბი არ მაქვს. იდეა მაქვს, ეს და ჩიფსი უნდა დავაგებინო. აბა, მომოკლები. გაგიბერტოთ მეგობრებო, თქვენ გამო მე რას არ ვაკეთებ, აგერ აი ანაპერზე ჩამოვედი რომ ეს ვიდეო გადავიღო. სალფეთქი მომეცით. ანი თუ არ მყავდეს მე ვიდეოს ვერ გადავიღებ რა. აი ამიტომ არ მიდევს ამდენი ხანია ვიდეო რომ ანი არ მყავდა. ხო მართლა შემდეგი ვიდეო იქნება აი ანაპის ვლოგი და დაელოდეთ. აუ ეს მართლა ბოლოში მინდა. მოდი აბა რომელი ხიშდაც რაღაც მექნება კი არა. რომელი? კაი, რომელიმეს ავირჩევ? მარჯვენა ან მარცხენა? მარცხენა. აიღე კები. განასახად. არ მინდა. ნახე. მომეცი. და ანიმაცია დანა მოგწე. ამ რა უნდა? 2 hours later. გაგლიჯა.ანი გაგლიჯა მეგობრებო. დენი ცალია. აი იმას რაღაცას გავსუცებ. ძალიან ბევრი. და კაი სუნი აქვს. რა გამოცდას? ისინი რა ჟერიბოლების ვარ ხა ის საერთოდ ჟერიბოლები. მგონი არის გაციებ ცოტა ხო? სულია. Flexible. გერგი. ესეც შეიძლება მეგობრებო. მაგას მაგაც ცივია. აი მენთოლი რო გაციებს, შავი მენთოლი. შავი მენთოლი რო გაციებს ეგეთია. ანატრი, დაგემოვნების დრო. ამაში რა მივეცი? ევრო და 25. უნდა ჩავრეცხოთ. Open. Open. მე აქ მეგონა რომ რაღაც ის დაგხვდებოდა სითხე და შეიძლება ის პონჩი რო არის. დაგხვდა ესა ქვიშასავით რაღაცა. პესოკი. გოჭიში დაგელამრი და ნალაკები აქეთ ახლა. ეს იყო სამ ფერში და ქიტო მითხრა მწვანე და მოგო და მწვანე და ანუ ქიტოს სახეს ვერ დავაკვირდი და მჟავე ვთქვა. ხო რა. თვითონ ეს ამჟავე. ამას ვაბრუნებთ მაღაზიაში. ესე იგი რაც მოგვეწონა არის ლეისის უცნაური ჩიფსი. სულ პროდუქტები. კრევეტებს. მაგრამ ამას და ამას შევადარებთ. ეს ბევრი ადამიანი. რომელი? ეს. მართლა? მაგრამ და ფართი ორი იქნება. მე ფოკი. ამას ბევრად შუნელების გემო აქვს ვიდრე ამას. ამიტომ მე ამას ავირჩევ. დალიკეთ, დასკრაპერეთ. და დაელოდეთ აიანების ვლოგს. Girl trip. ჩაო. Bye. See you later.